საარჩევნო კოდექსში შეტანილი ცვლილებების მიხედვით კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტი ვალდებულია რეკლამისთვის გამოყოფილი თანხის 15% მინიმუმ 7 ადგილობრივ მაუწყებელში დახარჯოს. გარდა ამისა, არაკვალიფიციურ სუბიექტებს ეძლევათ საშუალება უფასო პოლიტიკური რეკლამები ადგილობრივ მაუწყებლებში განათავსონ. რას ითხოვს რეგიონალურ მაუწყებელთა ასოციაცია, რატომ შეიტანა საარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში და როგორია კოდექსში შესულ ცვლილებებზე ადგილობრივი ტელეკომპანიების ხელმძღვანელ პირთა შეფასებები. მათი მოსაზრებები კახა კუპატაძე მოისმინა. ადგილობრივ მაუწყებლებში პოლიტიკური რეკლამის უფასოდ განთავსება არაკვალიფიციურ კანდიდატებსაც შეეძლებათ. რეგიონალურ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ნათია კუპრაშვილი პარლამენტის მიერ საარჩევნო კანონმდებლობაში შეტანილ ცვლილებებს დადებითად აფასებს და აქვე განმარტავს, რომ რეგიონალურ მაუწყებლებს უფასო რეკლამის ვალდებულება მხოლოდ კვალიფიციურ სუბიექტების მიერ ფასიანი სარეკლამო დროის გამოყენების შემთხვევაში ექნება. მაინც მოხერხდა ის პრობლემები, რომელსაც რეგიონალურ მაუწყებელთა ასოციაცია წლების განმავლობაში აყენებდა, გაზიარებული იყო. კონკრეტულად კი ჩვენ ვამბობდით, რომ პოლიტიკური რეკლამის უფასოდ განთავსების ვალდებულება სერიოზულ ზალას აყენებდა მაუწყებლებს. სწორედ ამიტომ პარლამენტმა შეცვალა რეგულაცია ადგილობრივ მაუწყებლებთან დაკავშირებით და ადგილობრივ მაუწყებლებს მხოლოდ იმ შემთხვევაში დაავალდებულა უფასოდ პოლიტიკური რეკლამის განთავსების ვალდებულება, თუ განათავსებენ ფასიან პოლიტიკურ რეკლამას. ფასიანი პოლიტიკური რეკლამის ხანგრძლივობა იყო ძალიან მაღალი, აი უპრეცედენტოდ მაღალი, 3 საათში 90 წამი. ეს რომ ჩვენ გადავამრავლოთ სხვა კვალიფიციურ სუბიექტებზე, გამოდის რომ ის პოლიტიკური ის კანონის ის ვალდებულება, რაც მაუწყებლებს აქვს, პირობითად 15%, ხომ? რაც შეიძლება კონდეს პოლიტიკური რეკლამისთვის გამოყოფილი, მარტო უფასო დრო აჩარებდა აი ამ ყველასო გამოეყენებინა აი ამ ვალდებულებს. ან თვითონ კანონი მოდიოდა წინააღმდეგობაში. თუმცა მაუწყებლებს უფასო პოლიტიკური დრო იმ მოცულობით იყო, რომ ფასიანი პოლიტიკური რეკლამა ფიზიკურად არავის ჭირდებოდა. საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებს აფასებენ ადგილობრივი ტელეკომპანიის წარმომადგენლები. თელავის თანამგზავრი რეგიონალურ მაუწყებელთა ასოციაციის წევრია, ტელეკომპანიის გენერალური დირექტორი ცვლილებებით კმაყოფილია. ენრიკო ბახიძე 2012-2013 წლებში კომუნიკაციის მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მიერ არასწორ ინტერპრეტაციაზე საუბრობს, რომლის მიხედვითაც ადგილობრივ მაუწყებლებს პოლიტიკური რეკლამების უფასოდ განთავსება მოუხდათ, რამაც მათ ათობით ათასი ლარის ზარალი მოუტანა. საქართველოს პარლამენტმა კანონმდებლობაში ცვლილებები შეიტანა ისეთი ფაქტურად, რომლითაც შეძლო ყველა დაინტერესებული პირის ინტერესების გათვალისწინება. ტელევიზიებს გაუჩნდათ გარანტია იმისა, რომ გამოყოფილი თანხიდან, რომლებიც კვალიფიციურ სუბიექტებს გამოეყოფათ, მინიმუმ 15% უნდა დაიხარჯოს რეგიონალურ ტელევიზიებში. 2012-2013 წლებში ფაქტურად ეს არ იყო და ჩვენ გვიწევდა უფასო პოლიტიკური დროის გამოყოფა ყველა კვალიფიციური სუბიექტისთვის და ეს იყო იმ ხელა დრო, რომ ძალიან დიდ ზიანს აყენებდა ტელევიზიებს. ფაქტურად 10,000-ობით ლარზე შეიძლება იყოს საუბარი. საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებს მიესალმებიან თელავში მოქმედი პოლიტიკური პარტიები. თავისუფალი საქართველოს წარმომადგენლის გიორგი მოსიაშვილის განცხადებით, დღეს არსებული ვითარებით რეგიონალური მაუწყებლები მძიმე ფინანსურ მდგომარეობაში იმყოფებიან. ამიტომ კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტის ვალდებულება რეკლამისთვის გამოყოფილი თანხის 15% მინიმუმ 7 ადგილობრივ მაუწყებელში დახარჯოს პოზიტიური ფაქტორია. უკვე არა კვალიფიციურ პოლიტიკურ სუბიექტებს ექნება შესაძლებლობა იმისი, რომ განათავსონ პოლიტიკური რეკლამა საარჩევნო პერიოდში. ეს ცალსახად მნიშვნელოვანია და დადებითია, მაგრამ აქვე მინდა ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი შევეხო, რაც არის ის, რომ თქვა მედია ორგანიზაცია არ დაზარალდეს, ხო? ჩვენ კარგად ვიცით, რომ 2013 წლებში კანონის არასწორი ინტერპრეტაციის შედეგად მოხდა ის, რომ თქვა დაზარალდნენ ტელეკომპანიები. აი ესეთი რაღაც უნდა გამორიცხოთ. კარგია ერთი, რომ თქვა პოლიტიკურ სუბიექტს შეეძლება, რომ თქვა უფასო პოლიტიკური რეკლამა განათავსოს, მაგრამ მეორეა ის, რომ ჩვენ არ უნდა დავაზარალოთ იგივე თქვა მედია საშუალებები. სახელმწიფოდან გამოყოფილი თანხიდან ვალდებული იყო, რომ ეს თანხა გადაეხადა პოლიტიკურ პარტიას თუ პოლიტიკურ გაერთიანებას. ტელევიზიისთვის ეს კანონი მიღებული იყო, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ვალდებულება გაჩნდა უკვე იმისა, რომ როგორც ცენტრალურ ტელევიზიებს, ისე ადგილობრივ ტელევიზიებში განათავსონ ეს ფასიანი პოლიტიკური რეკლამა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა და რა თქმა უნდა ვეთანხმებით.
რაც შეეხება იმას, რომ არაკვალიფიციურ სუბიექტებსაც მიეცათ უფლება, რომ გქონდეთ უფასო სარეკლამო დრო, ვფიქრობ, ესეც მნიშვნელოვანია. სამართლიანი საარჩევნო გარემოს უზრუნველს აყოფათ რეგიონალური მაუწყებელთა ასოციაცია საარჩევნო სუბიექტებს პოლიტიკური რეკლამის მომზადების და განთავსების პროცესში თანამშრომლობას თავაზობს. ამასთან ასოციაცია ადგილობრივ მაუწყებლის მიერ საარჩევნო სუბიექტისათვის უსაწყითლოდ გაწეული მომსახურების ანაზღაურებას ბიუჯეტიდან ითხოვს. ამ მოთხოვნით ასოციაციამ საარჩევნო საკონსტიტუციო სასამართლოში უკვე შეიტანა. ჩვენ ვიფიქრებთ დაველოდებით დეტალურად.